მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო რაიდერ ვეითი ასე თემაზე. გინდა ბედნიერი იყო? ვნახოთ აბა, სათხართ გაჭედილი, ასე ვთქვათ, ამ ბედის ხაზზე. რატომ იგვიანებს ბედნიერება? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, დამშვიდებული და აგრეთვე შეიარაღებულიც. ესე იგი, გინდათ გსურთ ბედნიერება, გსურთ ბედნიერი იყოთ, ვნახოთ, განვიხილოთ აბა თქვენი საკითხები სხვადასხვა სფეროში. Მე გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ თქვენზე რეზონირდება ახლა თქვენ ვინც მიყურებთ. Თქვენ ძალიან ბევრი ხართ. მაგრამ იცით რა არის, თქვენ თვითონ მიხვდებით. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც მიესადეგება ეს ინფორმაცია, აი მისი იქნება. რა თქმა უნდა, უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. ეს ბუნებრივია. Კარგით, ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ ტარო. აი ეხლა თქვენს მდგომარეობას როგორ ხედავს? მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ძალიან მიყვარს ეს დასტა და ეთყობა კიდევაც, რომ ნუ ერთი ორი წლის მაინც არის და ესე ვასუფთავებ, ვასუფთავებ და აი ესე არის. აი ესეთნაირად. Კარგით, მოახდინეთ კონცენტრირება ყურადღების, ჩაიფიქრეთ თქვენი, აი რაც გინდათ რომ ასრულდეს. Რაც გინდათ რომ განხორციელდეს თქვენ ცხოვრებაში. Კარგით, ნახოთ აბა. ჩავახვიოთ თქვენი ფიქრები შიგნით, აი ესე. დავიწყოთ. Პირადი ურთიერთობიდან, ხო? დავიწყოთ პირადი ურთიერთობის განხილვა. აბა ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ ურთიერთობაში. შემდეგ გადავიდეთ კარიერაზე, შემდეგ გადავიდეთ ჯანმრთელობაზე და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი. ნახოთ. პირადი ურთიერთობის საკითხი. პირადი ურთიერთობის საკითხი. ეხლა მე თქვენ გაჩვენებთ ამ არგანს. ხომ არ გეცნობათ თქვენი მდგომარეობა? გამოვალი მდგომარეობა, არიცით როგორ მოიქცეთ. არ გინდათ პიროვნების დაკარგვა. ძალიან გტკივათ, აი სული გტკივათ პირდაპირ. ინტუიციაც ვერაფერს ვერ კარნახობთ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. ნახეთ თქვენს უკან ტაძარია. Რატომ გავიწყდებათ, რომ სამყაროს მადლობა უთხრათ? Რატომ გავიწყდებათ, რომ სამყაროს ესაუბროთ თქვენს გაჭირვებაზე, თქვენს პრობლემაზე და მარტო აღარ იგრძნობთ თავს? იცით როგორ შეგიმსუბუქდებათ ეს სევდა, ეს დარდი? სამყაროს მოუყევით. ღმერთ, თუ გინდათ ღმერთი დაარქვით, თუ გინდათ სამყარო დაარქვით, რაც გინდათ ის დაარქვით, თუ გინდათ უფალი დაარქვით. სამყაროს მოუყევით თქვენი დარდი. აი როგორც მე ჩვენ ვსაუბრობთ, აი ასე. ესე იგი, თქვენი მდგომარეობა და აგრეთვე წარმოთქვით, აი ესე ხმით წარმოთქვით, რომ ღმერთო, მე ახლა ასეთ მდგომარეობაში ვარ. გამოსავალს ვერ ვნახულობ. გთხოვ, გთხოვ დამეხმარო, რომ გამოსავალი გამოჩნდეს. გთხოვ, რომ მიკარნახო, როგორ მოვიქცი აი ამ სიტუაციაში და თქვენ ნახავთ და თქვენ ნახავთ როგორ გაგინათდება დგონება და როგორ გამოჩდება გამოსავალიც და გზებიც როგორ გაიხსნება. აი პირდაპირ თქვენს გაკვირვებას საზღვარი არ ექნება. იმიტომ გეუბნებით ჩემო კარგებო, ესაუბრეთ სამყაროს. როგორ შეგიძლიათ ასე მარტო ებრძოლოთ ცხოვრების პრობლემებს? მე ვერ წარმომიდგენია. რწმენა ხო უნდა გქონდეს ადამიანს? ჩვენ ვართ სამყაროში, სამყაროა ჩვენში. თქვენ კი გინდათ რომ გაეთიშოთ ამ სამყაროს და იბრძოლოთ მარტო? ეს არ გამოვა. ამიტომაც წვალობთ, შემოკარგებო. ამიტომაც წვალობთ, რომ ხართ გათიშულები სამყაროდან. და შესაბამისად ღვთის მადლიც ვეღარ აღწევს თქვენამდე. იმიტომ რომ თქვენ იგნორს უკეთებთ ამ ყველაფერს. Კარგით, ეს სხვა თემაა ახლა. ესე იგი, თქვენ ჩახართ აი ასე, გამოუვალ მდგომარეობაში. ვნახოთ აბა. გამოუვალი მდგომარეობა. გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს, შემოკარგებო, ყოველთვის არის გამოსავალი. ვნახოთ თქვენი აი ამ სიტუაციიდან გამოსავალი, კი ბატონო. ხოლო ჩვენი ამ ტაროს გაშლის შემდეგ განმარტოვდით თქვენს ოთახში,
ან სადმე და ესაუბრეთ სამყაროს. Umagles zalebs, umagles mastavlebs, tkuns parvel angelos tundats, rogorc gindat, ise mimartet. Chemo parvelu angelozo, chemo zitsiu rom parvelu mastavleblomo upalo gmerto, samqaro rogorc gindat, ise mimartet. Chven kho kvia chven chveni sakhelebi, kho? Ai ise mimartet tkvens. Upalo gmerto, mamaze tsiero, ai ise. Rom tkven marto arigznot tavi da Radkma unda marto arts khart, imitor rotsa adamians uchirs, soret mashin aris samqaro qvelaze akhlos im adamiantan da agvirdeba, aba rogor moikceva. Da am dros tken kide khart ese chaketili tkens tavshi da am dros tken samqaro gelodebat, rodis gagaxsendebat tken dakhmareba misi. Modit nakhot aba tkeni khsna am situatsiashi. Am situația și tkveni xsna. Rat kma unda ikneba xsnats da gamosavalits. Roitsodet ra kartebi amodis. Roitsodet ra kartebi amovida. Nakhet monetebis dedopali monetebis mepe ertmanetis gverdit. Ama shekhedet ertmanetis gverdit. Khom ar getsnobat akhla es khalkhi. Ეს ალბათ სავარაუდოდ თქვენ ხართ. Ну, ეხლა თუ ქალბატონი მისმენს, რა თქმა უნდა, ეს თქვენ ხართ. Ეს კიდე, რა თქმა უნდა, თქვენი ბედი. Თქვენი საბედო, რაზედაც აი ასე ნერვიულობთ. Კი ბატონო, აი ეს პიროვნება, ეს მამაკაცი ნამდვილად არის სანერვიულო, იმიტომ რომ ის დაკარგვა. Მართლა ძნელია, იცით, ასეთი პიროვნებაზე, ასეთი ადამიანის დაკარგვა. Ეს იქნება, რომ იყვენ შანსის ხელიდან გაშვება. Შეიძლება თქვენს დაკარგოთ და სხვა კი ისარგებლებს ამ სიტუაციით. Ხო გესმით, სხვა ქალბატონი. Ამიტომ გირჩევთ რომ აი ეს მამაკაცი რომელიც ახლა თქვენ ცხოვრებაში ტრიალებს თქვენს გვერდით და ნუ რაღაცა მოხდა ახლა თქვენ შორის, რაც აქ არ ჩანს, იმიტომ რომ არ ჩაღრმავები ვარ მასე, ეს ხო საჯარო გაშლა. Მოკლედ ეს პიროვნება არ არის დასაკარგი. Da, არც დაიკარგება და არც დაკარგავთ, იმიტომ რომ სამყაროს შეწევნით, კიდევ და კიდევ გეუნებით სამყაროს მიმართეთ, ესაუბრეთ და თქვენ ნახავთ რამხელა მადლი გადმოვა თქვენზე. Ნახავთ, თქვენ ოღონდაც გაგახსენდეთ სამყარო. Თქვენ ოღონდაც აგრძნობინეთ სამყაროს შემომქმედს, რომ მე მწამხარ შენ, რომ შენი მადლობელი ვარ ყოველ დღე, ყოველი დღისთვის შენი მადლობელი ვარ. Და ყოველი დღე რომ გათენდება გარდა ამისა, ყოველი დილა რომ გათენდება, მადლობა უთხარით ღმერთს, რომ ღმერთო, მადლობ კიდევ ერთი ახალი დღისთვის. Აი რაღაცა ესე. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. Შემდეგ გადავიდეთ კარიერაზე. Ვნახოთ აბა, ბედნიერება გსურთ კარიერულად, ფინანსურად, მატერიალურად. Შევხედოთ აბა, როგორ ხედავს თქვენს მატერიალურ კეთილდღეობას და მატერიალურ ბედნიერებას. Visat ratkma unda surs materialuri bednierba da vins khedavs bednierbas finansebshi. Vnakhot. Vnakhot, aba. Ise materialuri ais interesebi da mizituloba visats aqs finansebis mimart. Es aris upro mitsieri interesebi. Gesmit da sartot gansqavdeba mentalurisgan. Didi sazgvaria. Didi ამიტომ ეცადეთ შემოკარგებო რომ გამოხვიდეთ აი ამ მიზიდულობიდან, აი ამ დემონური მიზიდულობიდან, რომელსაც იწვევს ფული, საერთოდ. Და უფრო იფიქრეთ სულიერებაზე, რამდენადაც ჩვენ გადავედით უკვე მერწყულის ეპოქაში და მერწყულის ეპოქა ითხოვს მეც სულიერებას ადამიანებისგან. Აბა ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, რაც თქვენ გაგაბედნიერებდათ. Აბა ვნახოთ, როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში. Როგორ ჩანს თქვენთან მიმართებაში. ღვთისშეწევნა ჩანს. Კი ბატონო, კი ბატონო. Ну, ვისაც აინტერესებს ეს თემა? ვისაც აინტერესებს ეს თემა? Თქვენ უნდა ჩაგეფიქრებინათ თქვენი რაღაცა ერთი სურვილი, ხო? აი სულ დასაწყისში რომ გითხარით. Კონცენტრირება მოახდინეთ ყურადღების მეტყვი. Კარი, ვინც ჩაიფიქრეთ მაგათად კარიერულად. ჩანს აქ თქვენი კარიერული მიღწევები, ფინანსური გამარჯვება. თქვენ საქმიანობაში, სიხარული. თქვენ მარტო არ ხართ, თქვენთან ერთად კიდევ ვიღაცაც არის, შეიძლება ოჯახის წევრები არიან. თქვენ გეხმარებათ ან სამყარო, ან სამყარო გეხმარებათ ვიღაცა ადამიანის ხელით.
მიხვდით ხო? ეს კარიერული ამბები. Ეხლა ჯანმრთელობა. Ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა და ვინც ჩაიფიქრა გამოჯანმრთელების აი სურვილი. Აბა ვნახოთ როგორ ხედავთ. Რამდენიერი ბედნიერება არსებობს, ზოგს ჯანმრთელობა ენატრება, ზოგს ფინანსები, ზოგს სიყვარული, ზოგს კაცი, ზოგს ქალი. Აი, ხედავთ. Აი, ეს არის ცხოვრება. Მოდით ვნახოთ ახლა, ვისაც ჯანმრთელობა ენატრება. Ჯანმრთელობა, თქვენ ხართ მოლოდინის რეჟიმში და აბა ვნახოთ ელოდებით, ელოდებით, რას ელოდებით, გამოჯანმრთელობას, ხო? Თქვენი გამოჯანმრთელების ნამდვილად არის, აი აქ ჩანს, ნახეთ, აქ ნამდვილად ჩანს, რომ თქვენ ელოდებით გამოჯანმრთელებას და ამისთვის ცოტა არ იყოს ფინანსებიც იხარჯება და თქვენი მცდელობაც არის დიდი და მონდომებული ხართ, რომ გამოჯანმრთელდეთ და ყველაფერს აკეთებთ ამისთვის და ვნახოთ კიდევ, აბა დავამატოთ. Ogonde es emotsiebi chaerto akhla. Emotsiebi. Tan nervilobt, tan fikrobt, rogor ikneba, ranaerat ikneba, ai gamojamtelebis protseshi, ai es qvelaze metat aferkhebs rom itsodet gamojamtelebas, nerviuloba. Nerviuloba asustebs imunitets. Apa gamojamtelebis tema vnakhot. Gamojamtelebis tema. Რა თქმა უნდა, გამოჯანმრთელების თემა, ეხლა აქ ეს კარტი რომ ამოსულიყო შეყვარებულ რომანტიულ თემაში, შეყვარებულების თემაში, მაშინ გეტყოდით რომ ნუ შეყვარებულები ჩანან და რაღაცა, მაგრამ გამოჯანმრთელებასთან დაკავშირებით ვიტყოდი რომ აი თქვენ ჰარმონიზირებაში იმყოფებით აი ამ რაღაცა კურნალობასთან. ღებულობთ თქვენ ამ კურნალობას და ეს ყველაფერი თქვენ სასარგებლოდ იმუშავებს, აი ეს რაღაცა კურნალობა. Რა თქმა უნდა, მეტად პოზიტიური არგანია, თქვენ გმაყოფილი იქნებით და რა თქმა უნდა, რომ გამოჯანმრთელება ჩანს. დიახ, გამოჯანმრთელება ჩანს, აი აქ. Შემდეგ, თქვენი ჩანაფიქრი. ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე, გსურთ ბედნიერება? Და ბედნიერებაც მოვა. ბედნიერებაც მოვა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ვიყოთ რწმენაში, წამდევ ჩვენ რომ ჩვენ შემოქმედი გვეხმარება და ეს უტყუარია გვეხმარება, იმიტომ რომ მე თქვენ რო გესაუბრებით ახლა, ხო? ეს უკვე ფაქტია, რომ შემომქმედი შემომქმედის წყალობით მე თქვენ გელაპარაკებით. შემომქმედი მაძლევს მე ენერგიას, კოსმოსი. კოსმოსი იგივე შემომქმედი, იგივე სამყარო. კოსმოსი მაძლევს მე იმის ენერგიას და უნარს, რომ მე ვიმოძრაო, ვილაპარაკო, ვიაზროვნო, ხო გესმით? ამას ყველაფერს აკეთებს კოსმოსი უნივერსალური ენერგიებით, რასაც ჩვენ ვეძახით მადლი, ღვთის მადლი, რომელიც გადმოდის ჩვენზე. ენერგეტიკული არხების საშუალებით. ასეთი არის 7 ძირითადი ენერგეტიკული არხი. ეზოთერიკაში ეს აი ესეთნაირად არის 7 ძირითადი ენერგეტიკული არხი. მე წინა ვიდეოში განვიხილე 7-ვე აი ეს ენერგეტიკული არხი, რომელი ენერგეტიკული არხი კურირებს აი ამა თუ იმ საკითხებს ადამიანის ცხოვრებაში, ადამიანის აზროვნებაში. აი ასეთნაირად, ესე იგი, როგორ შეიძლება ადამიანი ცხოვრობდეს და ეს არ სწამდეს? სამყაროს არ აი სამყაროს დაუწერელი, აი ეს დაუწერელი კანონების არ ჯეროდეს. როგორ შეიძლება შემოქმედის ეს უნარები, ღვთის მადლი, უნივერსალური ენერგიების არსებობა, როგორ შეიძლება რომ ეს არ გჯეროდეთ, ხალხო? ამიტომ თქვენ თვითონ გამოსცადეთ, დატესტეთ თუ გნებავთ, ესაუბრეთ სამყაროს, ესაუბრეთ ღმერთს, კიდევ გეუნებით, რაც გინდათ ის დაარქვით, ღმერთი, სამყარო, უფალი, კოსმოსი, შემომქმედი, რაც გინდათ ის დაარქვით. ოღონდ ესაუბრეთ, როგორც მე თქვენ გესაუბრებით, რაც გეჭირთ, რაც გილხენთ, რაც გინდათ რომ მოხდეს. რაც გაწუხებთ აი ახლა მაგათად ვიღაცას ფეხი ტკივა, ვიღაცას თავი ტკივა, უთხარით ღმერთო, ღმერთო ტკივა თავი, ღმერთო ძალიან გთხოვ დამეხმარე რა, ღმერთო დამეხმარე. აი როგორ თქვენს მეგობარს ეტყოდით? როგორ თქვენს მეგობარს ეტყოდით, რომელსაც შეუძლია რომ მართლა დაგეხმაროთ? აი ასე ესაუბრეთ სამყაროს. ღმერთო გთხოვ რომ გამკურნო, გევედრები რომ გამკურნო, გამომაჯამთელე შემიმსუბუქე ტკივილები, ღმერთო გევედრები. და თქვენ ნახავთ ამ ყველაფერს როგორ მუშაობს თქვენი ჩანაფიქრი? თქვენი ჩანაფიქრი, აბა ვნახოთ, რომელსაც ფიქრობთ რომ
გაგაბედინიერებთ. აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც სავარაუდოდ უნდა რომაც უნდა გაგაბედინიეროთ. ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი როგორ ჩანს. Ragața s-a șucars, ragața s-a împarodat, ragața s-a șucars, e lode de ce mă cargo. Hutișețe mnaga cu țalien didi, vigața n-a bijeb scalt cu engen. Nahet, gorg artebi amodis, s-a șucari, vigați gaz n-a bijeb cu engen, hutișețe mna, te eschidet cu en, cu erthebis de dupali. Ce s-a nici navia, est cu engen a pictan da gav și rebit, e se girazev sau brobdit. Surt bednireba, nahot sadarses bednireba, bednireba aris ak. Da, arohedav zamas. Ai esari programat kventuis, shegizliat daskrinot, gada ugot foto, shei nahot. Ai seti ochenit revandeli varus gashlam, temaze, surt bednireba. Gamohatet tkveni madlireba videos kvemot da like-et, da atskapet like-se, titeuli tkveni like-i pirvel rikshi tkventvis aris mishnolovani, tarostvis, chemtvis rogorc samotivatsio da taros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Rats shekhova personalurat taros gardis garshis surveltatvis, visats mogesurvebat, ushualot tkven rom dasvat tarostan shekitkva. Ushualot. Da aim tkvens shekitkvaze miiqvt pasukhebs. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. აი ესე მუშაობს ტარო. ასეთნაირად მუშაობ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის შემთხვევაში. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.